Vitarça sahiyerazda kas muqvarem. Sahneni tamam ისათა და ისათა და სხვა ისათა და ისათა ჩვენთან არს მერტი. Ağustos'ta çıkarttı o şey kahveci burcuyan İsrail şey. Tam şimdi sonuç şezeniz sorulma. Tam tisad mı sefer olma? İki aksiyam tisel bu mozame adamiyanat. Tmindan. Kato emin durum. Როდესაც რომ მან ისავლა როგორც ადამიანი პიროვნება ჩამოყალიბდა ძალიან ზნეობრივი პიროვნება იყო ზნეგეთილი ისთვის ღალატი წარმოადგენდა სიყვარული სამშობლოსი ყველაზე უფრო ძვირფასი და მაღალი და როდესაც უცხოეთში გერმანიაში მან ისავლა ასე ვთქვათ ფილოსოფიაზე აღმოსავლური ენები საღვთისმეტყველო საგნები. შემდეგ იგი გახდა უკვე სასულიერო პირი და ეს პერიოდი ემთხვევა საქართველოში გასაბჭოების პერიოდს, რევოლუციის დროს გასაბჭოების პერიოდს და მეორე მსოფლიო ომის პერიოდს. და აი მიდის გერმანიაში საქართველოდან ასევე დიდი მამული შვილები ადამიანები უშობენ ამ წმინდანს სასწავლოდ და ეუბნებიან რომ იქ გააგრძელოს თავისი სამეცნიერო მოღვაწეობა. შემოიარა თუ კი რაიმე სადაც რო ხელი მიუწვდებოდა სამართლმადიდებლო სასულიერო ცენტრები იყო ეგვიპტეში, იერუსალიმში, სინას მთაზე წმინდა ეკატერინეს მონასტერში. აგროვებდა ყველაფერს, რაც კი მართლმადიდებლობას საღვთო სიბრძნეს უკავშირდებოდა და რა თქმა უნდა, თუ კი რაიმე ქართული აღმოჩნდებოდა ყველაფერს საკუთარი პურით ყიდულობდა, შეიძენდა იმ იმედით, რომ შემდეგ უკვე თავისუფალი საქართველოს საცავებს გადმოსცემდა. Tu saeklesiyon nivs, tu khevnatser tsiks, tu ertsunats patara mtsire purtsels. Qualoper sagroevda rom shemdeg daibrunebina tavisi samshebulostvis. Gaxsot tven 6-me tviskatsis tskhovreba, rodesats o 21 tsels mogta meore dakproba da gasamchveba chveni kveqnis, mashin erunuli ganzi. Საეკლესიო განძი და ეროვნული განძი გაიტანა მაშინდელმა მთავრობამ საფრანგეთში და იქ ძალიან ბევრი ხიფათი შეემთხვა ამ განძისა გამო თავად ცისკას ექვთიმეს და მთელს იმ ქართულ სათვისტომოს, რომელიც იქ ცხოვრობდა უპირატესად საფრანგეთში. ქართველებს ვინც იქ ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ გასაჭირისა გამო ზოგმა სულმოკლებობა გამოიჩინა და ჩათვალა, რომ მისი წინაპრების შეწირული ეკლესიებზე, რომელიც იმ დროს ყუთებში იყო ჩალაგებული და საფრანგეთში პარიზის საცავში იყო შენახული, მას ეკუთვნოდა და დავა დაუწყო. უცხოეთში ქართველმა ქართველს თანედავებოდნენ იმას, რომ ჩემი წინაპრისა დამიბრუნეთო. როეკითხათ ტურისტის უნდათ არაფრისთვის, მხოლოდ უნდა ალბათ ლომბარდში მიეტანა, დაეგირავებინა, აეღო ფული, ან გაეყიდა და შემდეგ, ნუ რა თქმა უნდა, მოიხმარდა.
ნებისმიერ საქმეში. Თუნდაც სხვა რაიმე მეურნეობა დაეწყო, ან თუნდაც უბრალოდ ქარისთვის გაეტანა. Მაგრამ 16-ის კაცი თავისი უკიდურესი გაჭირვების მიუხედავად, თავისი მაღალი პიროვნული ადამიანური შეგნებითა და ქვეყნის ერთგულების გრძნობით არავის არ შეეყოლა, არავის არ დაუტყვა, ეს განძი სრულად შეუნარჩუნა. ისევ იმ ადამიანის შთამომავლებს, რომლებიც თუ კი არიან დღესაც მათ აი ეს ნამდვილად საამაყოდ ექნებათ, რომ თქვა, და თუ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სერს. და აი როდესაც საფრანგეთი დაიპყრო გერმანიამ, მაშინ ვიღაცამ ალბათ მოღალატემ, არა აუცილებელი მაინც და მაინც ქართველი ყოფილიყო, მოღალატე, ღვთის მოღალატემ, ანგარებიანმა ადამიანმა თქვა, რომ რაღაცა საცავში უზარმაზარი განძია. შედგა კომისია გერმანელი ოფიცრებისა და აიქაური მეცნიერების მიერ და შეიყვანეს ვარშავის უნივერსიტეტის საღვთისმეტყველო კათედრის პროფესორი არქიმანდრიტი გრიგოლ ფერაძე კომისიის წევრად, რომ მას როგორც ქართველს უნდა შეეფასებინა, რა იყო ეს საერთოდ. რა თქმა უნდა, მან ამ საეკლესიო განძისა და სიწმინდეების და ამავდროულად ეროვნული განძის ღირებულება კარგად იცოდა. და ხედავდა იმ მდგომარეობასაც, თუ იქ ქართულ კოლონიაში რა სულიერი სულისკვეთება იყო და მდგომარეობა, და ხედავდა თავად ექვთიმე ღვთისკაცის აი ესე შემართულ მსახურებას ქვეყნისა, ერისა და რასთავარია ღვთისა. და ამბობს, რომ ეს არაფერი ისეთი საინტერესო არის და არც არანაირ ღირებულებას არ წარმოადგენს, მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხისთვის არის, სხვისთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს. და აი ესე გადარჩა. იმ დროს ალბათ კონფისკაციას ნებისმიერი საბაბით თუ დარბევას ყველა ყუთს გასცდნენ და მართლაც ნახავდნენ, რომ იქ შეუფასებელი სიწმინდე იყო და ამიტომ შეუფასებელი განძი, რადგან აი ესეთი წმინდა ხატები იყო და ჯვრები და ასევე განძი ჩვენი ერისთვის. მოკლედ აი ამ გრიგოლ ფერაძემ ეს არაფერი გასამჯელოს მოლოდინი არ ქონა. პირიქით თავისი ხელფასით ეხმარებოდა სტუდენტებს ყველა გაჭირვებულს. და მისი აღსასრულიც იყო მოყვასისადმი სიყვარულის გამოვლინება და მოყვასისადმი თავდადება. გაზის კამერაში შედის სხვის მაგივრად და ეს სხვა ებრაელი, რომელსაც ფაშისტები მაშინ გერმანიის, აი მაშინდელი სამხედრო მთავრობა უმოწყალოდებდა და ყველანაირად არამხოლოდ ავიწროებდა, არამედ დაუნდობლად ხოცავდა. თუ საკონცენტრაციო ბანაკებში და თუ ქუჩაში თუ ბრძოლის დროს. და აი წმინდა მამა გრიგოლ ფერაძე არქიმანდრიტი აი ამ დევნილ გაჭირვებულ ებრაელებს იფარებდა და ამიტომაც დაასმინეს, რომ იგი თურმე ებრაელებს წყალოს და თავადაც შეიძლება იყოს იუდეული. მოკლედ საკონცენტრაციო ბანაკში შედის ერთ-ერთი მრავალშვილიანი ებრაელის მაგივრად და იღებს მოწამეობით სიკვდილს. ყვებით რატო? იმიტომ რომ პიროვნული ესეთი შეგნება, მორალური აი ესეთი სიმაღლე არა აუცილებელი, რომ ყოველ წმინდანს ქონდეს. წმინდანებს ისედაც აქვთ გაფაქიზებული, ძალიან გამახვილებული გრძნობა, ყველაფერი თითქოს ერთი შეხედვით უბრალოსადმი. და მათი დამოკიდებულება შეიძლება ესეთი ბობოქარი მოძრავი არ იყოს და რაღაცა ტემპერამენტით სავსე, მაგრამ მათი შინაგანი მუხტი იმდენად დიდია, რომ ყველანაირ ფიზიკურ მოძრაობას გადააჭარბებს. მარტო ერთი სიტყვით შეუძლიათ მთა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადასიონ და გადადგან, ისე რომ თავად არც კი მოინაცლონ ნაბიჯი. და
ეს გაფაქიზებული გზნობა ხთით ქმნილი გარემო სამყაროს მიმართ თუ ხთის ქმნილებებში გვირგვინის ადამიანის მიერ შექმნილი და მათ მიმართ წმინდანებს აქვთ ძალიან დიდი ამიტომ მათ ეს პიროვნული ღირსება გააჩნიათ ხთით და ხთის მადლით იმიტომ რომ ჩვენს გვაქვს ეს უბრალოდ ჩვენ არასაკმარისად მუშაობთ საკუთარ თავზე არასაკმარისად ჯეროვნად ვევედრებით ღმერთს, რომ ჩვენს შიგნით ღვთითმოცემული ბევრი ნიჭი თავისი სიკეთით და თავისი ძალმოსილებით რომ გამოჩნდეს, ჩვენ უდებნი ვართ, არ შრომობთ ამისთვის. უკმაყოფილდებით იმას, რაც გვაქვს, ანუ რასაც მივაღწიეთ და აღარ ვცდილობთ, რომ უფრო მეტი ღვთის მადლი მოვიპოვოთ. წმინდანებს კიდევ პირიქით აქვთ, არ ჩერდებიან. Da ისინი ყოველთვის შრომობენ საკუთარი სულის ამაღლებისთვის. Თან დროში განსაზღვრული არ არის. Წმინდანები დღესაც არიან, გუშინაც იყვნენ, უფრო ადრეც იყვნენ და მომავალშიც იქნებიან. Ისე რომ ჩვენ ვიცით თუ არ ვიცით მათი არსებობა, წმინდანები არიან. Და ნუ რა ვინოვითვის რომ დღევანდელ სამყაროს უჭირს, იმიტომ რომ წმინდანები არ ყავს, არიან. Არიან ეს წმინდანები, მათი ლოცვა გვეწევა ჩვენ და რო არა მათი ლოცვა და ღვთის წინაშე მხნედ მტკიცედ დგომა, ჩვენ ყველაზე არ გავიჭირდება. შეიძლება ჩვენ შორისაც ტრიალებს ვინმე ისე, რომ ჩვენ არც ვიცით. Მაგრამ ღმერთმა ყველაფერი იცის. დღეს აკითხული სახარება როგორია, ხო? დიდარმა გადაწყვიტა, რომ დიდი ბეღელი აეშენებინა, იმიტომ რომ ვეღარ ატებდა გარეთ. მამები კიდევ ამბობენ პირიქით. Ro da sakarebashi tseria ugunuro ro movides dges angeluzi da shengal suli tsaiqos ragasiza mashi vis darcheba is qolaperi sheni nashrumi da shemni rashenuli uzarmazari satsa iseti teoli chventaganis tskhoreba qolutvis ragatsas viunjebt vagrovebt vinakhavs magra ar vitsit rogor ikneba qvalendel dge sakarebashi kide vambos upari იყარებოდეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ახალი მცნება, ეს ახალი მცნება არის ერთმანეთის სიყვარული, ერთი დგომა. Და ვის უნდა მივემგვანოთ სიყვარულში? ქრისტეს, როგორ? იმიტომ რომ მან თავისი სიცოცხლე, თავისი თავი დასდო ჩვენი სიყვარულისთვის. ჯვარს ეცო, ჯვარზე ავიდა და ჩვენს მაგივრად გადასახდელი ვალი გადაიხადა. Თუ ვინმე რაიმე მოწყალებას გააკეთებს თავს იწონებს, ან თუ ვინმე მოწყალება გასა, მას ყვედრია. ან თუ რაიმე გააკეთე იმასაც ყვედრიან, იმიტომ რომ ვიღაცა განწყენებული დარჩა. მამები კიდევ ამბობენ, ეს არის ფორმულა ზოგადი, იმიტომ არსებობენ დიდრები, რომ მოწყალებით შეჭირვებულებს დაეხმარონ. Და იმიტომ არსებობენ შეჭირვებულნი, ხელმოკლენი, რომ ყოველთვის მადლობდნენ ღმერთს. ეს საფრთხო განგებულებაა. იმიტომ რომ ერთი მეთევზე, რომელიც ხელმოკლე ცხოვრობდა, ყოველთვის წუწუნებდა, ჭირვეულობდა, ნუ ათასი საფიქრალი ჰქონდა. Და ერთხელაც გავიდა სათევზეოდ ზღვის პირას და ხედავს გემი მიდის, აფრები აშენებული აქვს და ის განკითხვის აზრი მოუვიდა. აი ეს ვაჭრებიო დადიანო ისე, რომ არც კი ფიქრობენ უნდა, მე კიდე ამ საზრუნავი მაქვს და მოკლედ ისინი კარგად ცხოვრობენ და მე კიდე არ ცხოვრობ კარგად და აი სამართალია მოკლედ განკითხვამდე მივიდა და დაეძინა ამ განკითხვაში და ხედავს სიზმარში ნათლის ანგელოზი გამოეცხადა და ეუბნება რომ წამოდიო ჯვრები უნდა განახლო მიეყვანა და ანახებს ჯვრებს ძალიან ბევრი ჯვარი რომელიც მოგეწონებაო ხელი მოკიდე და წაიღე მოეწონა ყველაზე უფრო წინვალე თლებით გაწყობილი დიდი ლამაზი თვალი მოკვეთა. მივიდა ხელი მოკიდა ზრავერო. ო, იქთან რომ ამას ვერ წაიღე. მის გვერდით შედარებით ისეთი იყო ნაკლებ გავშენებული. ერთი ამას ვერ მოერია. ესე წამოვიდა, წამოვიდა იარა, იარა და ბოლოს მივიდა ერთი უბრალო ხისგან გაკეთებული ჯვარი ნახა. უკვე აღარც მოეწონა თუ არც შეუფასებია თქვა გარეგნულად. მოკიდა ხელი და რომელსაც რომ მოერია, აი უხარზე დაედო და წამოვა. ხმა ესმის. ხედავ რომ პირველი ჯვარი რომელიც შემოგეწონა, მეფეების ჯვარიო.
ცხინვალია, კარგად გაწყობილია, ბზინავს და ძვირფასია, მაგრამ ძალიან მძიმეა ის. მეფეთა ჯვარი. მეორე რომელიც აიღეო, ისო პატრიარქის ჯვარია, ისიც ცხინვალია, ძალიან მძინავს, კარგად გაწყობილია, მაგრამ ისიც ძალიან მძიმეა. შენაირი ადამიანისათვის. სხვა დანარჩენი ესე ჩამოხდა და ის ჯვარი რომელიც შენ აიღე იცოდეო ეს ჯვარი შენია და ამითი შეგიძლია სასოფლოში მოხდე რით თავდაბურით და როგორ მოყვასისადმი მსახურებით და მოყვასისადმი მსახურება დღეს ჩვენ რა უნდა ვთქვათ სად უნდა მოვნახოთ მეზობელს დავეხმაროთ მეგობარს დავეხმაროთ კი ბატონო რა თქმა უნდა ეს ესე ელემენტარული ვთქვათ ტაძარში მოვდივართ და ტაძარში როგორ დავართ როგორ ვიქცევით პირბადეს ვატარებთ ну დღეს შენ რო სხვა დროს არ გქონია ამის აუცილებლი საუბრობთ თუ რას ვაკეთებთ ვიცავთ იმ უბრალო წეს რომელიც თქვა ტაძარში დადგენილია საუკუნეების წინ თუ დღეს ახალმა გარემოებებმა გააჩინეს აი ეს არის ზუსტად მოპასის საფულო უბრალო მარტივი არაფერი დიდი ძალისხმევა ამას არ შეიძლება და ჩვენი ნაშრომდამუშაკების სხვაზე მიცემა ამის აუცილებლობაც არ არის. ჩვენ ყველანი აქ რომ მოდივართ ერთი მეორეს ხარში უდგავართ. გუნდი მე დავიჯდე, კითხულობს და გალობს. თქვა სტიქაროსანი დადის და ეხმარება სასულიერო პირ, სასულიერო პირი აღსრულებს დიცაიდუმოს, რომელიც უფლის კურთხევით ამისი ნებადართულობა მას მიესა. რევლით გას და ისმენს არც კი ლაპარაკობს იმ სივრცეს ანუ ტაძრის სივრცეს სადაც ეს მსახურება აღესრულება კვირის და ნებისმიერი დღის წირვას ჰქვია ევხარისტია მადლობით ერთობით შეწირული სხერფლი უსისხლო ღვთისადმი ამის თანამონაწილენი ვარ ჩვენ ყველანი ოღონდ სხვადასხვა ფუნქცია და სხვადასხვა პასუხისგებლობა ვალდებულება გვაკისრია. არც ერთი, ვთქვათ, არ განიკითხავს მეორეს თუ რატო ასრულებს ის. ერთმა ესე დაადგინა. ვდგავართ და იმ ადგილზე, სადაც რომ მერთმა დავაყენა, ვცდილობთ რომ ის ჩვენი პატარა, ჩვენი სარგო ჯვარი. თუნდაც რომ არ ბრწყინავდეს გარეგნულად, უნდა ვიცოდეთ რომ ეს ჯვარი ჩვენია. ლოცვაზე მორჩილა დგომა. ასარების თქმა და ზიარებისთვის მომზადება. შინაგანი ქრისტიანული კულტურა და შინაგანი პიროვნული გრძნობა უნდა იყოს ყველაზე ძლიერი. ეკლესია შრომობს და ზრუნავთ გახსოთ ალბათ წლების უკან და დღესაც ბევრი ეკლესიის მრევლისაგან გაგგონებთ რატო არ არის ტაძარში სკამები, ვიღლებით ფეხზე ხანგრძლივი ლოცვის დროს და მისი მოსვენის დროს დავდგით მაღალი საზრუნველობის გამო თქვენთვის დგას შეგიძლიათ რომ დადგეთ კი არ შეგიძლიათ უნდა დადგეთ იმიტომ რომ აი ეს ცენტრალური ნაწილი გუმბათის ქვედა ნაწილი სამსახურებელი ნაწილია ამიტომ თქვენი მორიდებულად სკამზე დგომა გულისმოს რომ ამ საერთო მსახურებისთვის ხელის შემწყობნი თქვენ ხართ ჩვენთან ერთად ანუ ეს სკამები რომელსაც ჩვენ სტასიდებს ვეძახით თქვენთვის არის და თქვენ უნდა იყიეთ. სტასიდი ბერძნული სიტყვაა. სტასი ნიშნავს დგომას, ანუ ლოცვაზე ვდგავარ. ნაცაყუდელსაც ნიშნავს. და ამ სკამს ადრე გვითქვია, მაგრამ ეხაც ვიტყვი. ორი პოზიცია გააჩნია. ერთი რომ ღამისთევის ლოცვაზე და ჩვენთან ხშირად არის ეს ღამისთევის ლოცვები, როცა რომ სადღესასწაულო საგალობელი იკითხება, ზისპირები იკითხება, რამდენჯერმე მეორდება, ვინც დაღლილია, შეუძლია ჩამოჯდეს ახალგაზრდები თუ არიან. თუ ასაკიანები შეუძლიათ სკამი გადმოცნან და დაჯდნენ, ისე რომ მოისმინო ფსალმუნთა კითხვა გალობა. ხოლო არის რაღაცა ადგილები, რომლის დროსაც უნდა ავდგეთ. ოღონდ ავდგეთ უხმაურად, რომ ხმაურით ლოცვას ხელი არ შეეშალოს. მაგალითად, ცირვის დროს, როდესაც დიდი გამოსვლა არის ბარძიმით, ამ დროს ამ სკამებს ასიდებს პატარა ფიცარნაგი აქვს, იმიტომ რომ ჩვენი ტაძარი ცივია, ზამთარში მით უმეტეს ახლა შობის ღამისთევის დღესასწაული რო გვექნება, მაშინ დავინახავთ ის პატარა ხის
Piçarnagi saçıyorlar emisiz, çok fazla yer şemsiyedir de mera lotsuiz dros, kone bağırga göre pantos, rodis damtar göre baros, sitvoşi şevide de galtme. Ayam piçarnagiden, tam magale yararız, onda çamu videt, tam şu eni damu kide bulle ba barzimiz mimart, kamu kado, tesis barzimi yarım, ondan söz ediyorum. Agram ger ik didgamos misas publisis khilda khortsi ar aris magram ik mraval geradat aris publisis khilda khortsi napopi amitomats is churcheli tsminda da chotakhanshi publisis khilda khortsat gadaiktseva zgveni usiskhlo romeli chven ertat chevtsilet amitomats chamovat svanaerat ro tvat chamovkveit debit rom tavdakhrit pativi gamokhatot am ჯურჯელის წმინდა ზიარების ჯურჯლის მიმართ. სახარების კითხვის დროს ასევე ამისტევის დროს ჩამოდივართ სანთელს ვანთებთ და მე ისევ ბრუნდებით ამ სკამის პიცარნაზე. როცა იწყება ზიარება, რა თქმა უნდა, ყველანი ჩამოდივართ, იმიტომ რომ თავად უფალია უკვე აქ და როგორ შეიძლება უფალი აქ იყოს და ჩვენ შემაღლებულზე ვიდგეთ. არ შეიძლება. ამიტომ ეს ესეთი უბრალო წესებია, რომელიც გათვალისწინებ აუცილებელი არის. Ara emidoru raimiz dit davaşa ot. Davaşa ot imas ro saxurebas xeli sheeshda. Airevo meren tsqobri tusti karusani tugdeli tu monazoni. Chven titeuls gvartebs rom am saxto liturgias. Madlobas uplisadne. Ertobit satkmel lotsvas xeli sheozqot titeul mochondan. Pekhakrepit viarot. Ma თუ რაიმე საკითხავი არის აუცილებლად, უნდა მკითხოს ვიღაცამ, უნდა ვიკითხო. რა გინდ გაბრაზებული არ ვიყო, ხმამაღლა ჩემი გაბრაზების გამოხატვა რო არ იყოს, იმიტომ რომ სმენელ მგალობელ მკითხოს რო ხელი არ შეეშებოს. მოკლედ, დავიწყეთ გრიგოლ არქიმანდრიტის მოწამეობიდან და მოვედით სულ უბრალოდ. უკან რო დავბრუნდეთ გრიგოლ არქიმანდრიტმა, აი ამ თავისი პიროვნული ზნეკეთილობის გაზრდა შეძლო ამ უბრალო ოთხოვნების დაცვით. მივიდა იმ საზომამდე, რომ მან სავლის გამოისობით, სავლის ფუძეზე დაყარებით შეიძლება ყველაზე მაღალი. ქრისტე, რომლისთვისაც თავი გასილა ისე, რომ მოყვას შეუნარჩუნა სიცოცხლე. დღეს ჩვენ ამას არავინ არაფთავს. მადლობა ღმერთს. არ ვიცით, როცა ეს დრო დადგება, როგორი იქნება თითოეულ ჩვენთაგანის არჩევანი. ბერძურ გვითქვია 100,000 მოწამე თბილისელი ქების სიტყვა ეკუთვნის პირველს, რომელმაც მაგალითი მისცა სხვას დანარჩას. და ასევე ქების სიტყვა და შეიძლება აღმოტებული ეკუთვნის ბოლოს, რომელმაც პირველის მაგალითს მიბაძა და არაფრად ჩაარდო მის წინ ამდენი მოწამის. საშინელი ხოცვაჟდება. ასევე იყო ერთი ესეთი შემთხვევა. მეგობრები იყვნენ მღვდელი და დიაკვანი. დაიწყო მართლმადიდებელი ქრისტიანების დევნა. მოხდა ისე, რომ ამ დიდ მეგობრობას მანქანებამ ხელი შეუშალა და ერთმანეთის მტრებად გახდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანების დევნა იყო დაწყებული, მღვდელი დიაკვანს არ ურიგდებოდა. დიაკვანი შენდობას თხოვდა მღვდელს და აი დაიჭირეს მღვდელი და მიხავს დასაჯელად. თან ეუნებიან, ან დასწოვე ქრისტე და მაშინ შეგინარჩუნებთ სიცოცხლეს, თუ არა და მაშინ აი თავი უნდა მოკვეთოთ. მღვდელი ამბობს, რომ არ უღალატებ ქრისტეს, ამბობს ვერცა ხორცის გლეჯამ, ვერცა იძულება, ვერაფერმა ვერ გამაშოს ქრისტეს. გაიგებს ამ ამბავს მისი ყოფილი მეგობარი დიაკვანი და მიდის უკვე როგორ წმინდანთან და ეუბნება, აი უკვე წმინდანის გურგენი უნდა მიიღო და შემინდე, გთხო, გაგულისებულია, ეუბნება, მას არ სწამს. რო აიყვანეს ამ ჯალათთან, რო მიიყვანეს და ამ კუნძზე თავი უნდა დაადებინო და უნდა მოკვეთონ, ამ დროს გააჩერა ჯალათთან თქვა: კი, უფალო შეგვიწყალო. რასაც მეთქვით, იმას გავაკეთო. გაუკვირდა დიაკვანს. თქვა: მე დამსაჯეთ.
მის მაგიერ რამე თუ მე აღიარებ ქრისტეს. რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ ღვთის მადლი იცავდა იმ უდელს, ღვთის მადლი იცავს ყველა წმინდანს. მოწამე იქნება ეს თუ ღირსი მამა. ღვთის მადლი რო მერტმა დაიფაროს, გაგშორდეს, ვერაფერსაც ვერ გავაკეთებთ. რო გონია რომ რამეს გავაკეთებთ, ვერაფერსაც ვერ გავაკეთებთ. არა თუ მოწამეობის გვერდის დავიდოთ. შეიძლება უკან მოუხედავად გავიქცეთ. აკი პეტრეც ამხილა. გულანთებული იყო სიყვარულში. ქრისტეს სიყვარულში. და ეუნებოდა, თუ გინ სხვამ, ვინც არ უნდა იყოს დაკრძალოს, მაგრამ მე არაფრის დიდებით არ დაკრძალოს. იუბრუნდა და ეუნებოდა. ვიდრე სამჯერ მოასწროს მამალი და პირველობა სამჯერ უარყო მე. ამბობს პეტრე არავითარ შემთხვევაში. მოხდა ისე. იყივა მამამა მესამედ. ატირდა პეტრე. დამდაბდა. მისი გული დარბილდა. მისი გონება დამდაბდა და დაინახა. კი უყვარდა, რაიმე ცუდი ჰქონდა. უყვარდა, მაგრამ თავმოწონებით. და როცა რომ დამდაბდა პეტრე, მთელი ცხოვრების განმავლობაში ქართლის ყიულზე ტიროდა. და ეს მღვდელი რატო ვერ გახდა ღირსი მოწამის გვირგვინის? იმიტომ რომ გული გაისასტიკა. შენდობა არ მისცა. ზიარების წინ თითოეული თქვენთაგანი შენდობას უნდა სწოდო. ყოველ შემთხვევაში მონასტრის მამები, ძმები ერთმანეთს შენდობას სწოვენ. რატომ? იმიტომ რომ ნებით და უნებრიეთ ჩვენ ისე რომ არც ვიცით, შეიძლება ვიღაცას ვაწყენით. ესე გამოკითხოს ვერ დავიწყებთ, ხო? მაგრამ ვიღაცას ვაწყენით, ამიტომ ზიარების წინ შენდობას ითხოვენ. ყოველთვის მას ზიარებლები და მიდიან შემდეგ ზიარებაზე. და დიაკვანი რომელიც გულწრფელად შენდობას ითხოვდა, მან ღვთის მადლით გაძლიერებულმა იმ მღვდლის ყოფილი მეგობრის ადგილი და გვირგვინი მიიტაცა. მიისაკუთრა. ვმადლობთ ღმერთს ყველაფრისათვის, რომელსაც გვაძლევს. ვმადლობთ ღმერთს ყველა იმ განსაცდელებისათვის, რომელსაც გვიგზავნის. იმიტომ რომ ყველა არ გვიგზავნის. ჩვენი მოთმინება უნდა გამოიწრთოს, რომ გაფოლადდეს. ფოლადი რო კარგი ხარისხის იყოს, მას რამდენჯერმე ცეცხლში ჩააბრუნებენ, შემდეგ ცირცხალში და შემდეგ გაჭედავენ. ისე ადამიანი განსაცდელებში რამდენი შეგვიყვანს უფალი და მოთმინებით გამოვად გამარჯვებული იქიდან, ფოლადზე უფრო უმტკიცესი იქნება ჩვენი ნება, ჩვენი გადაწყვეტილება და ჩვენი სიყვარული ქრისტესადმი. ადამიანის სული ღვთისხელში როგორც ერთი დიდი ლოდია, რომელსაც კარგი მოქანდაკე და უფალზე კარგი შემოკვედი არავინ არ არის, კარგი მოქანდაკე დიდი სატეხითა და დიდი ჩაქუჩით ზედმეთ ქვას ყლდეს ამ დროს და შემდეგ იქიდან გამოაქანდაკებს ნატიფ ქანდაკებს ჩვენ სულს. ღვთის მოყვარულს და მადლიერს, მოყვასისადმი თავდადებულსა და ერთგულს და შემართულს, ხნეს ლოცვასა, შრომასა და სწავლაში. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მეთვაინებოს ჩვენი ყველასი ამ ცოტი სოფელში იმ მადლის მოპოვება, რომელიც ჩვენი შემხედვარი ათასებისთვის მაცოცხლებელი და მაკურნებელი იქნება და ჩვენთვის ყველასთვის დამაწესებელი იქნება იქ, სადაც წმინდანი არიან უფლის დაუსრულებელ სიყვარულში. ამინ. ჩვენთან ერთად.